საქართველოს საკანონმდებლო მაცნეში ცაგერის, ლენტეხის, დუშეთის, ყაზბეგისა და დმანისის მუნიციპალიტეტის 2012 წლის ბიუჯეტის დამტკიცების შესახებ დადგენილებები გამოქვეყნდა. დადგენილების მიხედვით თითოეულ რეგიონში მნიშვნელოვნად გაიზარდა სახელმწიფო ბიუჯეტიდან მისაღები გრანტების რაოდენობა. წლევანდელ რიცხვები მნიშვნელოვნად აღემატება წინა წლის თანხებს. გამონაკლისი მხოლოდ დმანისია, სადაც მათი რაოდენობა შემცირდა. მუნიციპალიტეტების ბიუჯეტში თანხების ზრდას მოახლოებულ არჩევნებს უკავშირებენ. 2012 წელს წინა წელთან შედარებით სენაკის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში გრანტები 3.758.100 ლარით, ცაგერში 2.359.400-ით, ლენტეხში 1.759.100-ით, დუშეთში 2.736.100-ით, ხოლო ყაზბეგში 1.627.300 ლარით გაიზარდა. დმანისის მუნიციპალიტეტში კი გრანტების რაოდენობა 1.233.200 ლარით შემცირდა. ეკონომიკის ექსპერტ ნოდარ ხადურის თქმით, ბიუჯეტის ცვლილება ადმინისტრაციული რესურსის საარჩევნოდ გამოყენება. ეს არის ადმინისტრაციული რესურსი, ეს არის სახელმწიფო რესურსი და თუ ხელისუფლება ამას ფიქრობდა, ეს შეეძლო გაეკეთებინა შარშან დეკემბერშიც, შარშან ნოემბერშიც, ეს შეეძლო გაეკეთებინა სამი წლის წინაც. ცაგერის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე გაზრდილ ბიუჯეტს მუნიციპალიტეტში მიმდინარე ინფრასტრუქტურულ და სოციალურ პროექტებს უკავშირებს. ამ პროექტების მოცულობის ზრდა ბოლო წლების განმავლობაში მნიშვნელოვნად უწყობს ხელს ქალაქის იერსახის და ხალხის მომსახურების დონის ზრდას და ამასთან ერთად ისეთ მნიშვნელოვან სოციალურ საკითხსაც ეხება, რასაც დასაქმება ჰქვია. გრაფაში არ ჩანს, რომ ეს ამისთვის იხარჯება, მაგრამ კერძოდ ესენი არიან ნაცმოძრაობის აგიტატორები, რომლებიც საქმდებიან სამსახურებში. Politolog Sosocis Karishvili თქმით, ხელისუფლება თანხას იმ მუნიციპალიტეტებს უნაწილებს, სადაც დარწმუნებულია, რომ მას საარჩევნო ხმების მოსაპოვებლად გამოიყენებენ. მისივე თქმით, საამისოდ ხშირად ფონდებსაც ქმნიან. არც თუ გილიხნის წინ პრეზიდენტის ინიციატივით ჩამოყალიბდა გურიის აღორძინების ფონდი, რომელსაც წარმართავს ბაზონი რამაზნიკოლეიშვილი. ფონდის საქმიანობის შესახებ არანაირი გამჭვირვალე ინფორმაცია არ არსებობს. საკანონმდებლო მაცნეში ჯერჯერობით მხოლოდ 7 მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში შეტანილი ცვლილებებია გამოქვეყნებული. პოლიტოლოგ სოსოცის კარიშვილის ინფორმაციით, 900 000 გაიზარდა ოზურგეთის საკრებულოს ბიუჯეტიც. მისივე თქმით, საქმე იმ სოფლების კეთილმოწყობას ეხება, სადაც ამომრჩეველთა ყველაზე დიდი რაოდენობაა.